32 წლის წინ ზუსტად ამ დღეს საქართველომ დამოუკიდებლობა აირჩია და საბჭოთა ოკუპაციას უარი უთხრა ისტორიულმა რეფერენდუმმა ქვეყნის სამომავლო განვითარებისა და საქართველოს როგორც სახელმწიფოს ახალი დასაბამი დაუდო. Უმნიშვნელოვანესი რეფერენდუმის ჩატარება შეუძლებელი იქნებოდა, რომ არა ეროვნული მოძრაობის გამარჯვება 90-იანი წლის არჩევნებში. დღეს მისი ლიდერი ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეც არის. Tanahma Hartstuar Agdes Sakartolo Sahom Zepobri, Damok de Bloba Atasras, Tramadis Lesot, Deuximais, Damok de Blobis Actis Saputulze. Istoriuli referendumi, Biuleten Zegamotanili, Ertiki, Hwada Sami Million, Oras Otmozat Hutmeti Atas Hutasi Amom Chavlisda de Biti Pasuhi. Odsa Tormetit Listin Amdres, Sakartolos Mosahlobis, Absoluturma Umraulesova, Macharis Abhazet Sadat Schinwalis Regionshi, Tkwarum Harsuger, Sahom Zepobri, Damok de Blobis Agdenas. Amgadat Watilabit Kwerana, Samuzdat Liani Sabchatat Webi Dangata Visupulda. საქართველოს სახელმწიფოს დამაარსებელი, ასე მოიხსენიებს პირველ პრეზიდენტს შვილი Twitter-ზე და მამასთან ერთად გადაღებულ ისტორიულ ფოტოს აქვეყნებს. მიუხედავად 12-13 წლის ასაკისა, ამ ყველაფერს ვიაზრებდი და ამას წინ უძღო და ის პრეისტორიას, რაც ჩემ თვალწინ ხდებოდა, რა ასე ვთქვათ, ну აი ეს ჩაგურა დევნა შევიწროება იმ ადამიანების, რომლებიც ამაში იყვნენ მონაწილე და ну რაღაც შეიძლება ხა რაღაც გლობალურ ჭრილში ვერ უყურებდი ამ ყველაფერს, მაგრამ ну იმის გამარჯვების განცდა მქონდა. ისტორიული რეფერენდუმის წინაპირობა 1990 წლის 28 ოქტომბერს უზენაესის საბჭოს პირველ მრავალპარტიულ არჩევნებში ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის მნიშვნელოვანი გამარჯვება იყო. ამ პროცესში განსაკუთრებული როლი შეასრულა ზვიად გამსახურდია. Აღმართოს დამოუკიდებელ საქართველოს! არავდეს ერთი! 31 მარტის რეფერენდუმის შედეგების საფუძველზე 9 აპრილს საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა და პარლამენტმა ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. ზვიად გამსახურდიას დღეს 84 წელი შეუსრულდებოდა. ამ დღესთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა და პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას ხსოვნას პატივი მიაგეს და საფლავი ყვავილებით შეამკეს. Zustat 32 წლის წინ სრულიად საქართველოს მოსახლეობამ სოფლიოს გასაგონად განაცხადა, რომ მხარს უჭერს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. Ეს დღე სამაგალითო გახდა საქართველოს უახლეს ისტორიაში სამოქალაქო ერთსულონების თვალსაზრისითაც. Ჩვენი მრავალეთნიკური ქვეყნის მთელს ტერიტორიაზე გამართულ რეფერენდუმზე ჩვენმა ხალხმა აფხაზი და ოსი თანამოქალაქეების ჩათვლით მხარი დაუჭირა დამოუკიდებელი საქართველოს იდეას. ზვიად გამსახურდიას თაოსნობით ჩვენმა საზოგადოებამ შექმნა მაგალითი დემოკრატიული გზით საბჭოთა ოკუპაციის დამარცხებისა. Მადლობა მინდა ვუთხრა ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს, ვინც დამოუკიდებლობის აღდგენის რეფერენდუმში იყო მონაწილეობა და თაობებს თავისუფლებისა და ღირსების საუკეთესო მაგალითი მოგცა. 32 წლის წინ 31 მარტის რეფერენდუმზე საქართველოს მოსახლეობამ ხმამისცა ქვეყნის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას და ამით განსაზღვრა ჩვენი სამშობლოს ბედი და ქართველი ხალხის მომავალი. ეს გამარჯვება ჩვენი გმირი წინაპრების თავგანწირული ბრძოლის შედეგია. ამ დღიდან დაიწყო საქართველოს გზა, დამოუკიდებელი საქართველოს გზა. Ასე გაიხსენეს 1991 წლის მოვლენები საკანონმდებლო ორგანოში. მმართველი პარტიის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის განცხადებით ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვა დღესაც ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. Სწორედ ქვეყნის სუვერენიტეტის მისასხმა რეფერენდუმზე 31 მარტს და დღემდე ჩვენი სუვერენიტეტი საჯაროებს სათანადოდ დაცვას, ჩვენი ქვეყნის ღირსება საჯაროებს დაცვას და მთელი ჩვენი საქმიანობა არის ამაზე გაცილებული. Ეს სწორედ ის სახლია, სადაც საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა სიცოცხლის უკანასკნელი დღეები გაატარა. სოფელ ხიბულაში მდებარე საცხოვრებელი სახლი წლების განმავლობაში დანგრევის პირას იყო. ბიძინა ივანიშვილის ოჯახისა და ფონდ ქართუს დაფინანსებით კი შენობას სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა და პირვანდელი სახე დაუბრუნდა, რის შემდეგაც აქ ზვიად გამსახურდიას სახლ-მუზეუმი გაიხსნა.